საქართველოში პანდემიის დაწყებიდან 1 წელზე ცოტათი მეტი გავიდა. ამ პერიოდში ბევრი ბიზნესი გაკოტრდა, ბევრ სამსახურიდან ადამიანების გაშვება მოუწია, ზოგი კი პირიქით გაიზარდა, განვითარდა და ახალი პერსონალის დაიმატა. როგორ იყო 1 წელი მცირე და საშუალო ბიზნესისთვის, ასევე ონლაინ ვაჭრობის სფეროში არსებული ბიზნესებისთვის, ნათია ნინიკელაშვილთან ერთად შევაჯამებთ, რომელიც სოფლიდან ჯის დამფუძნებელია, ის იქნება ჩვენთან მომავალი 10 წუთის განმავლობაში. დილომშვიდობის ნათია, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. 1 წლის წინ მახსოვს, როდესაც პანდემია დაიწყო, საუბრობდით სოფლიდან ჯიზე, მაშინ მითხარი, რომ დაახლოებით 6-7 ჯერ იყო გაზრდილი მოთხოვნა, იმიტომ რომ მაშინ ფაქტობრივად ყველაფერი გაჩერდა, ონლაინ გადავიდა ყველაფერი, ცხადია სასურსათო პროდუქციებს გაიზარდა მოთხოვნა. 1 წელი გავიდა მას შემდეგ და საინტერესოა შევაჯამოთ, როგორი გამოდგა სოფლიდან ჯისთვის ეს 1 წელი და რა აჩვენა ამ ასე ვთქვათ პერიოდმა. დილომშვიდობისა, ლევან, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მახსოვს 1 წლის წინ ისეთ ექსტრემალურ სიტუაციაში დამირეკეთ და მკითხეთ, რომ რა ხდებოდა ჩვენ თავს. ხო, მაშინ მარტში, აპრილში ძალიან ისეთი გამოწვევების წინაშე ვიდექით, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე უკვე ერთბაშად გაიზარდა მოთხოვნა ჩვენ სერვისზე და პროდუქტზე. იდეაში წელმა ჩაიარა 2020-მა, რომელიც რთული იყო, მაგრამ ძალიან ეფექტური იყო ონლაინ კომერციისთვის. და სადღაც 400%-იანი ზრდით დავხურეთ ჩვენ 2020 წელი 2019-თან შედარებით. ექსპერტებიც ამბობენ, რომ ეს იყო ისეთი ნახტომი გააკეთა ელექტრონული კომერციის განვითარებამ მომავალში, სადღაც 4-5 წლით გადაინაცვლა და ეს სწორედ პანდემიამ შეუწყო ამას ხელი. თავისთავად ეს იმას ნიშნავს, რომ მომხმარებლის ქცევა, რომელიც 4-5 წლის განმავლობაში ეტაპობრივად უნდა შეცვლილიყო, როცა მომხმარებელს გასინჯვისა და თვალით ნახვის გარეშე შეუძლია რაღაცა შეიძინოს, ამას რთულად ეჩვევა მომხმარებელი მთელ მსოფლიოში და არა მხოლოდ საქართველოში. და აი ამ პანდემიამ თუ რამეს ხელი შეუწყო ამას ნამდვილად შეუწყო. ნათია, თქვენ ძალიან ბევრი მომწოდებელი ყავთ და საინტერესოა აი ფერმერების, სოფლმცხოვრები ადამიანების ყოველდღიურობა, ვინც ყოველ შემთხვევაში თქვენთან თანამშრომლობს, რამდენად შეიცვალა, ასე ვთქვათ, რამდენად გაიზარდა მათ პროდუქტზე მოთხოვნა და როგორია მათი განწყობები და ასე ვთქვათ ყოველდღიურობა. ფერმერები, რა თქმა უნდა, ერთი მხარე არის ამ ბიზნესის, მეორე მხარეს არიან მომხმარებლები. ფერმერები რაღაცნაირად გადაეწყნენ ამ თემაში, იმიტომ რომ ისედაც არ უჭირდათ პრინციპში სოფლის მეურნეობაში დიდი ხანია ტექნოლოგიებზე ვსაუბრობთ, დიდი ხანია რაღაც სიახლეები შედის. ფერმერებიც არიან ამასთან ადაპტირებული, თუმცა ამ წელმა 2020-მა მათაც გამოწვევები ნახა და მიხვდნენ, რომ რაც არ უნდა სოფლის მეურნეობაში ვიყოთ, რაც არ უნდა რაღაც ბიზნეს ვაკეთებდეთ, მაინც პოზიციონირება უნდა შეგვეძლოს ონლაინ სივრცეშიც და ჩვენ არაერთი კი არა და ასეულობით მერი დაგვემატა ამ გაზრდილი მოთხოვნის შესაბამისად. ამიტომაც ისე ძალიან კარგად მოთანამშრომლობთ. თუმცა უნდა აღვნიშნო, რომ 2021 წელიც გამოწვევა იქნება, იმიტომ რომ 2020 იდეაში იმ ხელაზრდით ხასიათდებოდა, რომ მოგეხსენება ტექნოლოგიური ბიზნესების წარმატება არ ითვლება რაღაც კონკრეტული მოგების ციფრებით. ჩვენი წარმატება ითვლება გაზრდით და რაღაცა წინა წელს როგორ ვაჯობეთ და როგორ გავიზარდეთ იმაზე დაკვირვებით. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაღაცა ჩვენ თავს უნდა გადავახტეთ 2020-ში ესეთი 400%-იან ზრდას კიდე უნდა ვეცადოთ და ხადი ამით არ გაჩერებულა ეს მაღალი. თუმცა აი საინტერესოა, ასე ვთქვათ, როგორ მოქმედებს ეს ყველაფერი საერთო ეკონომიკურ სიტუაციაზე, იმიტომ რომ ცხადია სოფლიდან ჯი არ არის სადმე ცალკე საქართველოში მოღვაწეობს და აქ ძალიან ბევრ გამოწვევას ხვდებით, მაგალითად იმას, რომ მომხმარებლების მსყიდულობით უნარიანობა იკლებს, ეკონომიკური ასე ვთქვათ კლება გვაქვს. აი ამ ყველაფერს რამდენად აქვს თქვენზე გავლენა და რა რჩება კიდევ გამოწვევად, რომელსაც ისურვებდით, რომ 2021-ში გამოსწორებულიყო. ძალიან კარგი კითხვაა. რა თქმა უნდა, ჩვენი ნებისმიერ ბიზნესის ზრდას საქართველოში მომხმარებლის მსყიდველობით უნარიანობა ხელს უწყობს ან უშლის. ამიტომაც ჩვენს უპულსზე ხელი გვიდევს, რომ აი ვინ ხდება ჩვენი მომხმარებელი, მე სულ მუდმივად გამოკითხვაში ვართ, ვეკონტაქტებით მომხმარებელს. და რაც შეეხება თვითონ გარემოს, ძალიან ბევრი რამე არის ელექტრონული კომერციის მიმართულებით დასახვეწით, თუმცა ისიც გასათვალისწინებელია, რომ რითეილი, რომელსაც face to face ვეღარ აკეთებს მომხმარებელი და ვერ ყიდულობს, რა თქმა უნდა რაღაცამ უნდა ჩაანაცვლოს და აი ეს შველის ამ თემას, რომ ბიზნესიც უფრო ონლაინ სივრცეში პოზიციონირებას იწყებს, თუნდაც ზოგიერთი ბიზნესი ეხა იდგავს ფეხს ამ მიმართულებით და რაღაცნაირად აი ეს
როცა აღარ შეგვიძლია პირდაპირ მივიდეთ მაღაზიაში და ვიყიდოთ, ამას ანაცვლებს ეს ბიზნესი და ეს შველის ონლაინ კომერციას, თუმცა წყიდულობით უნარიანობაზე კიდე რა თქმა უნდა სხვა ფაქტორები მოქმედებს. რაც შეეხება თვითონ გარემოს, ელექტრონული კომერციის მიმართულებით დასახვეწია კანონმდებლობა, რომელიც ეხება ელექტრონული კომერციის აი კანონმდებლობის მიმართულებით მაგალითად რაიმე გამოწვევებს ამდენად ხშირად აწყდებით და ყველაზე მეტად სად გჭირდებათ რომ ასე ვთქვათ შეიცვალოს საკანონმდებლო ჩარჩოები მისათვის რომ უფრო მარტივად გახდეს თქვენი ოპერირება შესაძლებელი. ეს ცოტა ფართო თემაა, დღეს ამას ვერ მოვიცავთ სამწუხაროდ, თუმცა ყველაზე დიდი მე ელექტრონული კომერციის ასოციაციის დამფუძნებელიც ვარ და იქ კიდე უფრო ეს გამოწვევები ჩემთვის თვალნათელია ხოლმე ამ ბიზნესში. ზოგადად ელექტრონული კომერცია საქართველოში ექსპორტის მიმართულებით და გარეთ გასვლის და გაფართო ჩვენი ბაზარი პატარა, ანუ აითვისებ და მე ვეღარ იზრდები ეს ეფექტურად. ამიტომაც აი ამ მიმართულებით ეროვნული ბანკიც ძალიან აქტიურად მუშაობს, ეკონომიკის სამინისტროც ძალიან აქტიურად მუშაობს იმაზე, რომ დაიხვეწოს კანონმდებლობა, რომ ქართველ ელექტრონულ კომერციაში მოღვაწე ადამიანებს ადვილად შეეძლოთ ეს საზღვრები გაარღვიონ და რაღაცა გარეთ გავიდნენ და გარედან მიიღონ. თუმცა არის რამდენიმე წესი წარმატებული მაგალითი, რომელიც მაგალითად Amazon-ზე, eBay-ზე ახერხებენ რომ უბრალოდ რაღაცნაირად ესე პირდაპირ ვერ ხდება და ცოტა გვერდისავლა და გართულებულია ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ამისი გზები ნაპოვნია. რაც შეეხება თანამშრომლებს და მე როგორც ვიცი გაზარდეთ ხო თანამშრომლები, იმიტომ რომ ცხადია დატვირთვა გაგეზარდათ, აი ეს ლოჯისტიკა, გადაწყობა, რამდენად შეეჩვიეთ და რამდენად გახდა რაღაც ყოველდღიურობის ნაწილი, თუნდაც იმ ასე ვთქვათ შეზღუდვების დაცვა, რომელიც გვიწევს და აქვე მეორე კითხვასაც დაგისვამ, აი ეს გაუთავებელი რაღაც გაურკვევლობა რამდენად გიშლით ხელს, იმიტომ რომ ჩვენც არ ვიცით ხოლმე მედიის წარმომადგენლებმა, რა ვიცი, შეიძლება ხვალ უცებ რაღაც დაწესდეს შეზღუდვები, ბიზნესი სჭირდება დაგეგმა, ამაზე ყოველდღიურად საუბრობთ და მაინც ყოველთვის რაღაცა ფორს მაჟორულ სიტუაციაში გიწევთ ყოფნა. აი ამას რამდენად შეეჩვიეთ და რამდენად უმკლავდებით. კი ბატონო, პრინციპში ის შეზღუდვები, რასაც დღევანდელობა გვიწესებს სამსახურში, ანუ საწყობში თუ ჰიგიენური ნორმები თუ ყველაფერი, ეს დაალაგდა მიუყვებით ამ წესებს, რა თქმა უნდა, ჩვენ მკაცად ვაკონტროლებთ როგორც ჰიგიენას, ისე ხარისხს, ისე გადაადგილების, პროდუქტის გადატანის მეთოდებს. ამასობაში შევძელით და რაღაც საკითხები აუთსორსზე გავიტანეთ, რომელიც მივხვდით, რომ უფრო უკეთესად შეუძლია გააკეთოს. მოკლედ სხვადასხვა გაზრდამ კიდე სხვადასხვა შესაძლებლობები გამოაჩინა და აუწყეთ ამას ფეხი. რაც შეეხება გაურკვევლობას, მე ვიტყოდი, რომ სხვა გზა არ არის, ხო, მთელი მსოფლიო ესეთ მდგომარეობაშია და ესეც რაღაც ახალ შესაძლებლობას გვაძლევს, რომ უცბად შეგვეძლოს მორგება, აი 2020 წელმა თუ რამე გვასწავლა, ეგ გვასწავლა და მე მინდა თქვენი ეთერით დავაანონსო და გამოვიყენო შესაძლებლობა, რომ ჩვენი ბიზნესის ზრდა კიდევ უფრო სხვა მიმართულებით წავა, ანუ რაც დღეს ელექტრონულ კომერციაში შერეული მოდელი ყველაზე უფრო ეფექტურად ითვლება, ეს არის თან ფიზიკური გაყიდვა. ანუ სოფლიდან ჯიაპირებს რომ ფიზიკური მაღაზია გახსნას. ხულის დასაწყისში უკვე ექნება ქალაქის ცენტრში მაღაზია, სადაც აი ჩვენი მომხმარებლების ძალიან დიდი ბევრი წლის მოვიდნენ და შეხედონ რა უნდა იყიდონ მომავალში, თუნდაც ონლაინ და ხარისხს. ძალიან კარგი ამბავია, აუცილებლად გავაშვიკებთ ამ ამბავს და წარმატებებს გისურვებთ. საინტერესოა, აი პროდუქტზე ვისაუბროთ, ალბათ აი ამ პროდუქტის პოპულარობამაც გამოიწვია ხო რომ გადაწყვეტეთ რომ ფიზიკური ასე ვთქვათ მაღაზია გაგახსნათ. ყველაზე მეტად რაზეა მოთხოვნა? ალბათ ეს თემა ყოველთვის აქტუალურია. რას ყიდულობენ სოფლიდან ჯიზე ყველაზე მეტად მომხმარებლები? ტოპსელერები გვაქვს, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან ბევრი პროდუქტი გვაქვს, 300-ზე მეტი აქტიური პროდუქტია, მუდმივად ხელმისაწვდომი სეზონების მიხედვით. ანუ მხოლოდ იმას ვყიდით ჩვენ, რაც იმ სეზონზე მოდის საქართველოში. ნუ ძირითადად, რადგან ჩვენი მომხმარებლები არიან უფრო ახალგაზრდა მშობლები, პატარა ბავშვების მშობლები და ისეთი ახალგაზრდა ოჯახები, ძირითადად უფრო მოთხოვნა არის ჯანსაღ პროდუქტზე, ბიო პროდუქტზე, ხო, რომელიც ძალიან შეზღუდულია საქართველოში მისი წარმოება. ასევე სოფლის ქათამი, კამეჩის მაწონი, გუდის ყველი, რაღაც კახეთი ძალიან ისე სარგებლობს მოწონებით კახეთის პროდუქტები ამ შემთხვევაში. ხო, და აი
მაღაზიაც სწორედ კი ბატონო, ესეთი ექსკლუზიური პროდუქტებისთვის ძალიან კარგი ხელშესახები ადგილი იქნება. ძალიან კარგი წარმატებებს გისურვებთ. დარწმუნებული ვარ, რომ დიდი პოპულარობით ისარგებლებს თქვენი პროდუქტი და რაც ყველაზე მთავარია, სოფლიდან ჯი აქციებს ყურადღებას ხარისხს, ხო და აი ამ ასე ვთქვათ ხარისხის კონტროლი არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც პერიოდულობით იჩენს ხოლმე თავს და ხვდები თუ რამდენად მნიშვნელოვანია ამ ყველაფრის დაცვა. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ საუბრობდით ერთ წილზე, რომელიც პანდემიიდან გავიდა, როგორ იყო ის მცირე და საშუალო ბიზნესისთვის. სოფლიდან ჯის დამფუძნებელი ნათია ნინიკელაშვილი იყო ჩვენთან სტუმრად.